Ağzalı Tebor'da Şehamidis meyoksa finaliz Ziyad Çocuğaz İtali formit Tbilisi Hreba Goral Davit Nikabaz'a Susan Tufarov Elektroenergiye gamı yurttu Darbaşı biz gamı zorunla Zalyan Sainteresu finali Romaşiz Goral'ma Gigi Nonik Aşuyorma İsertsi gibi Kargi Gamartuli Taktikuri Krivit Acaba Potel Rezik Akulias შესაბამისად ხუთი მედალი გათამაშდა უკვე ჭაბუკებში, ორი ოქრო წავიდა ფოჩი, თვითონ გუნდში ახალქალაქსა და თბილისში. ეხლა რინგზე არიან, როგორც გითხავით, ევროპის შავშანდელი ჩემპიონი ამასაკობრივ კატეგორიაში ზვია ჭოჭოა, თბილისელი და გორელი დავით ნიქაბაძე ორივე საქართველოს ჩემპიონია შავშანდელი ამასაკობრივ კატეგორიაში სხვადასხვა წონაში. Çöyeni Bebo'da Ştana Zamkvaniye, Sakatoruz, Damsakvaya Bulup, Sveli, Altadır Çoşi Yaşı. Az gördük, İrvel Rauz'da, Badonu Ağustu. İrvel Rauz'di, Sota, Sota, Mçire Obira, Kısova, Mayıs Telekut Kisayko, Çocuğu Asip, Mayıs Gamot Stilya. Gamot Stilya, Sora Çarmartva Zola, ნახოთ მეორე რაუნდი. ორივე მოკრივე დისტანციაზე მუშაობს, შორტ დისტანციაზე კარგად გრძნობს მანძილს. ორი ძალიან ისეთი ტექნიკურები არიან, ტაქტიკოსია, ერთი სტილის მოკრივეები არიან. ძალიან ძაფრად შევიტი ეხა ნიქაბაძემ და ორი მარცხენა შედეგია მიიღო ეხა ნამდვილად. Yurda Nikabadze ში ნახევარ ფინალებში ჭოჭოამ დაამარცხა მესტელ დავით მიშკუდიანი და ნიქაბაძემ საკმაოდ ძლიერ ბრძოლაში მოუგო ახალქალაქელ არტურ არაკელიას. ეხა მონაკოჩი ჭოჭოა უკეთესი იყო. ჩაფხუტია ხეხა გასასწორებელი დავით ნიქაბაძეს. ერთი ორი კაი შეტევა ნიქაბაძეს ჰქონდა ხო რაუნდის დასაწყისში, თუმცა არა ჯოჯუამ გამოასწორა. გამოასწორა კი. რაუნდის ბოლოს გამოასწორა. ნახოთ უფრო თანაბარი ბრძოლა იყო, ნახოთ მესამე რაუნდი იქნება ალბათ გადამწყვეტი. შემოინახეს ძალები ორივე მესამე რაუნდისათვის და გორელებს კიდევ ერთი ფინალისტი ეყოლებათ, ეს იქნება 63 კილოში ვლადისლავ გაგლოევი. ფოთელები ხუთი ფინალ კაცით იყვნენ ნახევარფინალებში, აქედან 4 გამოვიდა უკვე, ორი ოქროს მედალი აქვს ფოთელებს და ყავთ კიდევ აგაგი ბასარია 60 კილოგრამის ალბათ ფავორიტი და ნუ თბილისელებს ჯერჯერობით აქვთ ერთი ოქროს მედალი, თუმცა
რამდენიმე სპორტსმენი ყავთ კიდევ ფინალში. ვინ თბილისის ყველაზე მეტი წარმომადგენლობა ჰქონდა ფინალში 7 მოკრივე ფინალში. მესამე რაუნდი ჭოჭოა ნიკაბაძე. ახლა რა კარგი ბრძოლა იყო ის წინა რომელიც ელექტროენერგიის არქონის გამო გამოუტოვეთ იქ იყო ძალიან ესეთი აგრესიული შემტევი სტილის მოკრივე რეზო კაკულია და მაგრამ ტაქტიკურად მას აჯობა გოლერმა გიგი ნონიკაშვილმა და მეტიქულა დააგროვა თუმცა ეხლა ჩვენი ყურადღება არის ჭოჭო ნიკაბაძის ბრძოლისკენ აი შევიდეს ის წასკ და ეხა ჭოჭუას და იქ იმის დახმარება ჭირდება. გუშინი იყო ესეთ შემთხვევა ზუგდიდელმა მამუკა კაკაბაძემ ვერ გააგზელა ნახევარ ფინალი ვიტალი ტყეშელაშვილმა იქ იმებმა არ დასწრება დაბრუნდა ჭოჭუა. ორი 16 წლისა შავშან ჩემპიონი გახდა სხვადასხვა წონაში და ამის შემდეგ ზვია ჭოჭუა გახდა ევროპის ჩემპიონი 16 წლამდელებში. ძალიან კარგად მოძრაობს, ახლა ორჯერ ისე ჩაუბუქნა. მეტაქი ზარკმა თბილისელმა ბოლო წამებია და დასრულდა. ერთ-ერთი საინტერესო ფინალი იყო, რაც გეტყვით, ბატონო ალთო ქონდა ხო ჭოჭუას თითქოს ძირე უზეოდესო. ესაა მეექვსე წონის კატეგორია, წინ გვაქვს კიდევ 7 ფინალი, ამ წონის შემდეგ დაჯილდოება გამართება. და შემდეგი ფინალია ვაგაგი ბასარია ევროპის ჩემპიონატის ვერცხლის პრიზიორი შავშანდელი მოსავლეთა შორის შეხვდება ზუგდიდელ ყობამიშვილიას. საქართველოს ჩემპიონი კი გახდა. თბილისი ასე ამგვარად ორი ოქროს მედალია ხვეხავს და თბილისი თვითონ ახალქალაქსა და მომს ასეთი გასაგები რაფეიაობი ისე ოთხი ცნობილი ცენტრია ქართული კრივის.